გადაეკითხნენ და წინა გიორგისგან მიიღებენ აუცილებლად პასუხს. Ამათ ერთი გიორგობა პოლიციის დღეთ გამოგვიცხადეს, მეორე გიორგობა რევოლუციის დღეთ. ჩვენ ვაპროტესტებთ, ეს ცინიზმია და შეურაცხყოფაა ჩვენი. საზოგადოებაში ძალიან სერიოზული გაღიზიანება გამოიწვია მათმა ცინიკურმა გადაწყვეტილებამ, რომ 6 მაისი ამ ხელისუფლებამ, რომელიც ათეისტებისგან არის პრაქტიკულად დაკომპლექტებული, გამოგვიცხადოს პოლიციის დღეთ. Ჩვენ მოვაწყოთ ცელობა სამინისტროს მიმართულებით იმ ადგილას, სადაც სწორედ აღლუმი უნდა გაიმართოს და ამის გამო ჩვენ შევძლებთ კანონების ფარგლებში მე დარწმუნებული მოახერხოთ რომ გადაიდოს აღლუმი და არ ჩატარდეს. გიორგობის დღესასწაულზე პოლიციის დღე არ უნდა გამოცხადებულიყო. პოლიცია ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს ხალხს და არ ეკუთვნის არც მიშას და არც ვანოს. ჩვენ ვაპირებთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პროტესტის გამოხატვას იმ ცინიზმთან დაკავშირებით, რომელიც ვანო მერაბიშვილმა ღიად ესროლა საზოგადოებას სახეში, როცა გამოაცხადა გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაული პოლიციის დღეთ, მით უმეტეს ერთი წლის თავზე იმ მოვლენებიდან, როდესაც ჩვენივე თანამოქალაქეებს ამ ხელისუფლების ზონდერბრიგადები თვალებს თხრიდნენ და თავპირს უსისხლიანებდნენ.